ბავშვებო, ჩემო ჭკვიანებო, ჩემო გონიერებო, ამ ვიდეო გაკვეთილ სპეციალურად ვწერ ახლა თქვენთვის, რადგანაც კიდევ მესმის ბავშვების წუხილი გაკვეთილზე ასეთი წინადადებებით, რომ მასწავლებელო, ჩემი ძმის კომპიუტერი მაქვს და დავალება გაგიკეთეთ და ვერ გამოგიგზავნეთ, ჩემი ძმის კომპიუტერი მაქვს, დედა მათხოვა, ბებო მათხოვა, გადმოწერილია მისი თიმსი ჩემს კომპიუტერში და მე ვერ გამოგიგზავნეთ, აი ასეთი ბავშვების საყურადღებოდ ვამბობ. თუ თქვენ დავალება შეასრულეთ, არ აქვს მნიშვნელობა ვის კომპიუტერში მოახერხეთ ეს. არ აქვს მნიშვნელობა რისი დავალება შეასრულეთ თქვენს კომპიუტერში, ინფორმატიკა, მათემატიკა, ქართულია და გაქვს რაიმე სამაგიდო კომპიუტერის მაგიდაზე და არ გინდათ შეეხოთ გადმოწერილ Teams, სადაც თქვენი ახლობლის აკაუნთია გახსნილი, თუმცა არც ეს არის ბავშვებო პრობლემა, თქვენ შეგიძლიათ პროფილს დააწყაპოთ და sign out-ით გამოხვიდეთ. თქვენი მაილი და პაროლი ჩაწეროთ, ისარგებლოთ და შემდეგ ისე უკან გამოხვიდეთ და მან თავისი ჩაწეროს. მაგრამ თუ კი ამდენს ვერ ახერხებს, ან აღარ ახსოვს და ეს აქვს დამახსოვრებული, ან გადმოწერილ offline Teams-ის ვერსიაში, არ გეშლებათ ხელი არანაირად და რატო? შედიხართ Google-ის საძიებოველში, ან იმ ბრაუზერში, რაც გადმოწერილი გაქვთ. თქვენს კომპიუტერს წერთ აქ email message-ის და აწკაპებთ Microsoft Teams-ში შესვლას ერთხელ. დააკვირდით ახლა ჩემს ფანჯარას, აქ რამდენმა ადამიანს უსარგებლია ჩემი კომპიუტერით, ხო? ეს შემიძლია, მე წავშალო ეს დამატებითი ადამიანები, თუ სამ წერტილს დავაწკაპებ და sign out-ს დავაწყვები, აი წავშალე, წავშლი აი ამ ადამიანსაც და დავტოვებ ჩემსას, ხო? პლუს ნიშანს ვაწკაპებ იმ შემთხვევაში თქვენ რომ პირველად შედიხართ online ვერსიიდან Teams-ში, მაგრამ გაითვალისწინეთ რომ online ვერსია მოსასმენად და გაკვეთილების მოსასმენად არ არის სრულყოფილი და ხელსაყრელი, იმიტომ რომ ზოგჯერ მიკროფონი არ ირთვება, ზოგჯერ ვიდეო თვალი არ ირთვება და ასე შემდეგ, მაგრამ ის რომ მასწავლებელს დავალება გაუგზავნოთ, არანაირად ხელს არ გიშლით. მოდი ახლა ჩვენ ჩავწეროთ აქ ერთ-ერთი მოსწავლის შევიყვან მე ერთ-ერთი მოსწავლის მონაცემებს, რომელიც ხელთ მაქვს ამ წუთში და ვნახოთ როგორ ავტვირთოთ მასწავლებლისთვის დავალება ონლაინიდან. პირველ რიგში წერ აუცილებლად mails, შემდეგ next WhatsApp-ებ და წერ აროს აუცილებლად და sign in. თავარია კარგად იცოდეთ mail-ი და პაროლი. აი მეც რაღაც შემეშალა. აბა კიდევ ერთხელ ხელთავიდან მოვსინჯოთ და ჩავწეროთ. ტყემალაძე, ვაკვირდები კიდევ ერთხელ, რაიმე ხომ არ შემეშალა. Students gorgeous წორია. და მოდი ეტყობა პაროლს არ უწერ სწორად. კიდევ დაკვირვებით ჩავწერ პაროლს და sign in-ს ვაწვევი. დიახ, პაროლს წერდი არასწორად. აი ამ ფანჯარაში მე თუ ჩავთავ აი ამ ველს, ეს ნიშნავს, რომ დავამახსოვრებინებ კომპიუტერს ამ ჩემს mail-ს და პაროლს და თვითონ ყოველ ჯერზე გამიხსნის ავტომატურად. ეხლა მე ეს არ მინდა და პირდაპირ თანხმობას მივცემ და ვნახოთ რა გამოვა. გამოვიდა ფანჯარა, სადაც თუ მე დავაწკაპე პირველ ლენტაზე, შემიძლია ჩამოტვირთო ჩემს კომპიუტერში Teams-ი, მაგრამ უკვე მაქვს, ხო? თანაც ან კიდევ თუ კი არიტევს ჩემი კომპიუტერი Teams, აღარ არის აუცილებელი რომ ეს მე კიდევ დავაწკაპო და კიდევ დავაკავებინო მეხსიერება. ჩემი მიზანია ამ წუთში რომ დავალება გაუგზავნო მასწავლებელს, რომელიც დესკტოპზე მაქვს, მაგიდაზე მიდევს კომპიუტერის მაგიდაზე. ვაწკაპებ ამ ველზე და ვწებნი ახლა სად მაქვს დავალება გასაგზავნი. აი ვთქვათ, ინფორმატიკის მასწავლებელს ვუგზავნი, ხო? შევდივარ ინფორმატიკის გვერდზე, ვეძებ სად მაქვს გასაგზავნი დავალება. აი აქ დიაგრამების ველში არის გასაგზავნი, ჩემი დავალება, საშინაო დავალება, დიაგრამები. კითხულობ ინსტრუქციას, რაც დამავალა მასწავლებელმა, ნუ ეს უკვე წაკითხული უნდა მქონდეს და უნდა ვიცოდე და ვაწკაპე ბოლოს უკვე add box იმისათვის, რომ დავალება გავგზავნო. ეს ფუნქცია თქვენ უკვე იცით ძალიან კარგად და
თუ კიდევ არიცით ვაცკაპებთ აპდეით რომ დის დივაისი, იმიტომ რომ ჩემი კომპიუტერიდან უნდა გავგზავნო. აი ჩემი შესრულებული დავალება მაგიდიდან უნდა გავგზავნო, კომპიუტერის მაგიდიდან. ვაცკაპებ ერთ-ერთს, თქვათ აი დიაგრამები ეს დავალება შევასრულე, open-ს ვაწყვეტი, ჩაჯდა ფაილი, down-ს ვაწყვეტი, შემდეგ რომ მაგიდაზე დავდო ეს დავალება და ამის შემდეგ time install არ დავაცკაპებ მასწავლებელთან დავალება. არ მივა, იქნება მხოლოდ ჩემს მაგიდაზე. უკვე აი ეს პატარა საჩუქარი ნიშნავს, რომ მასწავლებელს დავალება მიუვიდა, მაგრამ თუ მე უცებ გამახსენდა, რომ დავალება შეცდომით გამიგზავნია, ან კიდევ დამატებით რაიმე პარამეტრი იყო, რომელიც მე არ შევასრულე და მერე გავიდე, არც ეს არის პრობლემა, შეიძლება დავაცკაპო. აი ამ ველს, ან კიდევ მეორე დავალების მიბმა მინდა, თქვენ ხედავთ, რომ ამას აღარ აქვს ასატვირთი, ხო? უკან უნდა დავაცკაპო ისევ, ანუ გამოვიძახო უკან აი ეს ველი, უკან სულას ნიშნავს უნდა და ნახეთ ისევ დაემატა Edward. შემიძლია ასევე დავამატო აქ ახალი კიდევ მეორე დავალება, ან წავშალო ეს დავალება რემოუღილაკზე დაცკაპებით და მასწავლებელთვის ხელთავიდან ავტვირთო, ან თუ ეს, ანუ თუ მჭირდება რომ წავშალო ერთი სიტყვით. შემიძლია რემოუს დავაცკაპო და დავალება წავშალო. მოდი ახლა ვნახოთ დავაცკაპებისევა აქ და ვნახოთ აბა როგორ მივიდა მასწავლებელთან ონლაინიდან ჩემს მიერ გაგზავნილი დავალება. ამას ჩავხურავ, გავხსნი ახლა მასწავლებლის გვერდს, რომელიც გადმოწერილი თიმსიდან არის და ეს იყო მეხუთე მეოთხე კლასის მოსწავლე და ვნახოთ როგორ გამოგზავნა დავალება, რომ ნამდვილად გამოიგზავნა და მოვიდა ჩემამდე. მასწავლებლამდე აი დავალება გამოგზავნა აქ დიაგრამებში და ვაცკაპებ მე რომ ნახო მოსწავლის მიერ შესრულებული დავალება. აბა ნახოთ, ეს იყო მარიამი და ტყემალაძე მარიამი, ხედავთ რომ ნახეთ დავალება გამოგზავნილია და აი ეს დავალება რომელიც მე მოსწავლის გვერდიდან ავტვირთე მასწავლებლის გვერდზე აისახა. აი ეს პროცედურებია სულ საჭირო, ეს გზები უნდა გავიაროთ, რომ დავალება რომელიც ჩვენ მაგიდაზე შევასრულეთ გაუგზავნოთ მასწავლებელს და ძალიან ვთქვით, ნუ იქნება ინფორმატიკის დავალება სურათებით გამოგზავნილი. თუ კი თქვენ გაქვთ საშუალება რომ დავალება კომპიუტერში შეასრულოთ, აუცილებლად უნდა გაიგზავნოს ფაილის სახით ეს დავალება, რომ მასწავლებელმა ის სრულყოფილად ნახოს. მადლობა ყურადღებისთვის და იმედია გამოგადგებათ ეს ვიდეო.